გომელაურის და ხარებას რაზმები შეიძლება ითქვას, რომ სრულად რუსული ომონის სტილით და მეთოდებით მოქმედებდნენ. არაპროპორციული ძალა გამოიყენეს მშვიდობიანი პროტესტანტების წინააღმდეგ, მაშინ როდესაც მოქალაქეები ქუჩაში გამოვიდნენ, სრულიად მშვიდობიანად იდგნენ და დააყენეს საკუთარი მოთხოვნები. დაიწყო დარბევა, გაფრთხილების შემდეგ საკმარისი დრო, ადეკვატური დრო არ მიუციათ გონივრული ვადა იმისთვის, რომ ტერიტორია სურვილის შემთხვევაში აქციის მონაწილეებს დაეტოვებინათ. ასევე წყლის ჭავლი, რომელსაც იყენებდა გომელაურის ძალოვანები, მასში გარეული იყო სავარაუდოდ კონკრეტული ქიმიური ნივთიერება, რომელიც იწვევდა სპაზმს, გონების დაკარგვას და მძიმე ჯანმრთელობის შედეგებს აქციის მონაწილეებისთვის. ეს არის ცალკე საკითხი, რომ საერთაშორისო სტანდარტებით წყლის ჭავთან ერთად ამ ტიპის ქიმიური საშუალებების გამოყენება არის აკრძალული, თუმცა გომელაურს აქვს ბრძანება შეცვლილი იმისთვის, რომ გამოიყენოს ეს მეთოდები. სამოქალაქო საზოგადოება პირდაპირ ამბობს, რომ ეს არის რუსული პუტინის სტილი და ეს არ იყო აქციის მონაწილეების უბრალოდ დაშლა, არამედ დასჯა ყველა იმ ადამიანის, ვინც გაბედა და ყველაფრის მიუხედავად ქუჩაში პროტესტის ნიშნად გამოვიდა. გამოყენებული საშუალებები, რა თქმა უნდა, იყო უკანონო. არ აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროს უფლება გამოიყენოს მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ ის ძალა, რომელიც გამოიყენა. ის იყენებდა სხვადასხვა სპეციალურ საშუალებებს, მათ შორის იყენებდა ცრემლსადენგას, ასევე წყლის ჭავლს, რომელშიც სავარაუდოდ იყო გარეული რაღაცა ტიპის ნივთიერება, რომელიც იწვევდა უფრო მწვავე რეაქციას. ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ცალსახად უნდა ითქვას, რომ ეს იყო სრულიად გასული კანონის ფარგლებიდან, ეს იყო სრულიად გასული საერთაშორისო სტანდარტებიდან და იქცეოდა ხელისუფლება ისე, რომ მას უბრალოდ უნდოდა დემონსტრაციულად დაესაჯა საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ქვეყნის ღირსებას იცავდნენ. შერევა ორი საშუალების ერთმანეთთან, არევა და ამგზით დემონსტრანტების წინააღმდეგ მისი გამოყენება არის საერთაშორისო სტანდარტების უხეშით არღვევა და მოწოდება, რომ ვინმე მის გამოიძიოს, უკვე უადგილოც არის. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ არც ერთი ესეთი ფაქტი არ გვიხილავს, რომელიც გამოუძიებია სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს. სახელმწიფომ გააკეთა ჩვენს წინააღმდეგ. ეს იყო ფაქტობრივად წამების ტოლფასი. ანგარიშვალდებულება საერთოდ დაკარგა პოლიციამ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ და რაღაცა გვისწორდებიან ხოლმე სულ არაპროპორციული ძალი და შემდეგ ახსნა გადმეტებასაც არავინ არ გვეუბნება, რას იყენებენ. მაგალითად, ხუთავი აი, რომელიც ჩვენკენ ისროს არაერთი, ანუ არ ვიცი, ცოტა დაგვაკლდა, ალბათ არ გავგუდულიყავი პირადად მეც. მაგრამ ნუ ხო სამწუხაროდ ეს არის რეალობა, სადაც ცხოვრობთ და ზუსტად ამის წინააღმდეგ გვიბრუნებთ. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს 4-ჯერ, 5-ჯერ და კიდევ უფრო მეტჯერ მეტი ვიყოთ აქციაზე. ქართული ოცნება პასუხისმგებლობის აღებას არაპირებს სისხლიან ღამეზე, რომელიც მოუწყო საქართველოს მოქალაქეებს. კახა კალაძესთან პარტიის გენერალურ მდივანთან რამდენჯერმე ვცადეთ კითხვის დასმა. გრძნობს თუ არა ის თავს დამნაშავედ, იღებს თუ არა პასუხისმგებლობას? სათითაოდ მოუყევით ყველა მოვლენაზე, მოქალაქეების და აქციის მონაწილეების დევნაზე, მათ შორის სხვა დაწესებულებებში, უკვე აფთიაქებშიც როგორ დასდევდა მათ სპეცრაზმი და უსწორდებოდა წყლის ჭავლის არასათანადო გამო ყენებაზე, ქიმიურ ნივთიერებებზე. ამის მიუხედავად კახკალაძე ამბობს, რომ ამ ქვეყანაში ყველას შეუძლია მშვიდობიანად საკუთარი აზრის გამოხატვა და შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქმედებს მხოლოდ კანონის შესაბამისად. სრულ პროპაგანდა, რასაც თქვენ ახორციელებთ, ამიტომ აგებთ ყველაფერს და წააგებთ ჟურნალისტები არ. იმიტომ რომ ათობით ადამიანი სიცრუე, რადიკალიზმი ყოველთვის განწირულია მარცხისთვის მერწმუნეთ. რუსული ომი. ახლა რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს და მის თანამშრომლებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები იცავენ წესრიგს. ზვლებში დაამტრევენ. ჟურნალისტებს ბატონო, ჟურნალისტი არნიშნავს იმას, რომ ყველაფერი იკადრო და ვიღაცებს მიაყენოთ შეურაცხყოფა. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით. ეს ნორმა პასუხისმგებლობას, თქვენ ამას გენერალური მდივანი ხო ხართ პარტიის, იღებს თუ არა პასუხისმგებლობას იმაზე, რაც მოხდა? ნაცემ ჟურნალისტების სახეზე ჩალეწილი ძვლები, მათ შორის მალის მოტეხილობა აქვს ერთ-ერთ ჟურნალისტს, მოწამულები საავადმყოფოში არიან ამ დრომდე, ძალიან მძიმედ დაშავებულები. იქიდან გამომდინარე, რომ წყლის ჭავლში იყო ქიმიური საშუალებები შერეული,
იგონებს. არაფერს არ იგონებს შინაგან საქმეთა სამინისტროს ზანაბეთსაო, რომლის მიხედვითაც წყლის ჩაუში ნიჭიერებებს ურევს. აქციის ჩატარება სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება ამ ქვეყანაში დაცულია. ეს არის თქვენი დემოკრატია და გამოხატვის თავისუფლება, რომ ადამიანები ქუჩაში გამოვლენ და მე დაასისხლიანებს და ასეთი მდგომარეობაში. გამოხატვის თავისუფლება არნიშნავს იმას, რომ პოლიციელს მიაყენო შეურაცხყოფა. პოლიციელს და უამრავი კადრები არსებობს ამით. უამრავი კადრები არსებობს. უამრავი, რა თქმა უნდა, ამას ყოველთვის მოყვება რეაგირება და არ დარჩება იმაზე. არ დარჩება პასუხის გაუცემელი არც ერთი გადაცდომა. სოლიამონის სტილით ქართულ მაოცნებამ სისხლიანი ღამე მოუწყო საქართველოს მოქალაქეებს პროტესტის გამო და ამაზე პასუხისმგებლობის აღებასაც არავინ აპირებს.